მოგესალმებით. დღეს მინდა ორიოდე სიტყვით მოგიყვეთ კერამიკაზე, უფრო არა იმ კერამიკაზე, რომელიც ყავის ჭიქის ფორმით გესალმებათ ყოველდღიას. მინდა ვისაუბროთ თანამედროვე კერამიკაზე, არქიტექტურაში, ლანდშაფტის დიზაინში და ინტერიერში. არქიტექტურულმა კერამიკამ საკმაოდ დიდი ევოლუცია განიცადა. კერამიკა ჯერ კიდე შუა მდინარეთი და ყველაზე დიდი შედევრი რაც იყო იშტარის კარიბჭე, ანუ აი იქიდან მოყოლებული ძალიან ბევრი ქვეყანა სათავისოდ იყენებდა კერამიკას სხვადასხვა ხერხით არქიტექტურაში. ეს ნიშნავს იმას, რომ როგორც ისლამური ტაძრები იყო აბსოლუტურად ზღაპრულად მოპირკეთებული ფერადი ფილებით, ეს იყო აფრიკაში საერთო სახლები შენდებოდა თიხის განხო. ძალიან დიდი გამოყენება ჰქონდა არქიტექტურაში, ასევე ევროპაში, როგორც ეს თქვენ იცით, პორტოს ფილები და მთელი ეს ულამაზესი შენობები გაფორმებული კერამიკული ფილებით და მარტო ფილა არ არის, ეს არის მოხატული ფილა, არის რელიეფი. საბჭოთა პერიოდში საერთოდ აუცილებელი პირობა იყო, რომ ნებისმიერი ავტობუსის გაჩერებიდან დაწყებული მატარებლის ბაქანით დამთავრებული ყველგან უნდა ყოფილიყო კერამიკული პანო. და ყოველთვის აი მე თუნდაც არტ დეკოს პერიოდში ხო, როდესაც ესეც ულამაზესი ჩანართებით სახლები შენდებოდა, აი განსაკუთრებული შარმი ჰქონდა იმ შენობას და იყო ყოველთვის ქალაქის საყვარელი შენობა, რომელსაც ჰქონდა კერამიკული ჩანართები. ეს არის მხოლოდ მოპირკეთებას არ გულისხმობ, ანუ თავისთავად კერამიკა როგორც მასალა, ხო, როგორც თიხა, როგორც მასალა ძალიან ხშირ კონტაქტში იყო არქიტექტურასთან. ასევე აი კიბის მოპირკეთება და ნუ აი ეს ელემენტარული რაღაცები, რაც ჩვენთვის უკვე ძალიან ბუნებრივია. ეგ მინდა დავივიწყო, იმიტომ რომ თანამედროვე ტენდენციები გვაძლევს იმ ხელა საშუალებას, რომ ჩვენ თიხა გამოვიყენოთ ექსტერიერში და ასევე ლანდშაფტში, და ლანდშაფტის კერამიკა ეს არ არის მხოლოდ კერამიკული ქოთანი რაღაცა ბაღში, რომელიც დგას, არამედ უკვე შეიძლება თავისუფლება მივცეთ, რომ არ ჩამოვრჩეთ მსოფლიო ტენდენციებს და გავაკეთოთ მაგალითად ისეთი ობიექტები დავდგათ სხვადასხვა სივრცეში და ისეთი მოპირკეთებული ზონები გაკეთდეს თქვათ ლანდშაფტში, იმიტომ რომ თიხა თავისი ჭიქურით თუ სხვადასხვა ფაქტურით ძალიან უხდება სიმწვანეს. ამიტომ მე ახლა ასევე ბევრი შემილია თქვა ვიმყოფებით ღვინის ქარხანაში და აქაც ძალიან ბევრი ნიმუში არქიტექტურული კერამიკის ჩანართები, კედელზე კერამიკული, ასევე თვითონ აგურის წყობა. აგური წყომისებ კერამიკა არის, მაგრამ აგურის წყობა ძველი დროიდან ახლა ჩვენს გვაქვს გადასარევი ნიმუშები თბილისში მაგის შენებლობის და მე უბრალოდ საით მიმყავს ეს ლაპარაკი. მე მინდა რომ თანამედროვე არქიტექტორებმა რაღაცნაირად ყურადღება მიაქციონ იმას, რომ ის სტაგნაცია, რაც იყო კერამიკაში 30 წლიანი სტაგნაცია და საერთოდ კერამიკა როგორც ასეთი თიხის წარმოება საქართველოში იყო შეჩერებული, დღევანდელ დღეს შეიძლება თანამედროვეც წარდგეს თიხა როგორც მედიუმი არქიტექტურაში და ლანდშაფტში. ეს იქნება ძალიან საინტერესო და კარგი საშუალება, რომ თვითონ არქიტექტორებმაც გაითვალისწინონ თქვათ ის ტენდენციები და არ მოერიდოთ თქვათ ძალიან საინტერესო ელემენტების შეტანა თავიანთ პროექტებში, და ასევე ეს იქნება ძალიან კარგი საშუალება თვითონ სპეციალისტებისთვის, თიხაზე მომუშავე ადამიანებისთვის შექმნან რაღაც ახალი, რომ არ ჩამოუვარდოთ იმ ტენდენციებს, რაც არის მსოფლიოში. ასევე ახლა მინდა გავამახვილო ყურადღება ინტერიერზე. ინტერიერს რაც შეეხება, ეს არის უსაზღვრო. რა თქმა უნდა, ჩვენ მაინც ჯერ კიდე იმ სტერეოტიპით ვაგრძელებთ თიხაზე ფიქს, რომ ეს არის ჯამი, ჭურჭელი, ლარნაკი, ხო? და მე უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ იმდენად გაიზარდა კერამიკის საშუალებები და იმდენად გაიზარდა ტექნოლოგია, რომ შეიძლება
ნებისმიერი მასალის იმიტაცია გაკეთდეს, მაგალითად მეტალის იმიტაცია გაკეთდეს თიხით, ბეტონის, ხის, მარმარილოსი და ასე შემდეგ, რომ ეს უკვე იძლევა სულ ახალი ჰორიზონტების საშუალებას მხატვრისთვის და ინტერიერის დიზაინერისთვის, რომელიც ვთქვათ რაღაცას ფიქრობს, რომ შექმნას რაღაც საინტერესო და ახალი. ამიტომ ძალიან კაი იქნებოდა თუ რაღაცა კონსულტაცია შედგებოდა დიზაინერებსა და მხატვრებს შორის, ვინც მუშაობს ამ მედიაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იდეის რეალიზება შეიძლება ამ მასალით, რომელიც შეიძლება ბევრს ვერც წარმოუდგენია და აი უკვე უნდა გაჩნდეს ამის პრეცედენტი საქართველოში. უკვე უნდა ჩვენს ავყვეთ იმ ტენდენციებს, რასაც მაგალითად მთელი მსოფლიო იყენებს, იმიტომ რომ 21 საუკუნე აღიარებულია როგორც კერამიკის საუკუნე და ეს იმას ნიშნავს, რომ ეს არის მედიუმი, რომელიც მაგალითად რაღაც უსაზღრო შესაძლებლობების მატარებელია. და ის რომ ვთქვათ კერამიკის ელემენტები შევა დღევანდელ ინტერიერში, ვთქვათ, იგივე ბუხრის სახით, იგივე ბუხრის მოპირკეთების სახით, იგივე ვთქვათ მაგიდა, სკამი, ავეჯი თუ აი ნებისმიერი რა, რამ მაგალითად როგორ რამეა, იცით, ბევრი ძალიან მაღალი რანგის სივრცე მე ვიძახი სასტუმროს, ხუთვარსკვლავიანი სასტუმროები არის თუ ძალიან მაღალი რანგის ბიზნეს ცენტრები და ასე შემდეგ, ეს სივრცეები აუცილებელი პირობაა, რომ მაგალითად კედელი იყოს მოპირკეთებული კერამიკული პანოთი, ან ზონებად იყოს დაყოფილი კერამიკული ტიხრით და ასე შემდეგ. ეს არის უკვე ისეთი აუცილებელი ელემენტები არქიტექტურაში და ინტერიერის დიზაინში, რომელსაც სამწუხაროდ ქართველი დიზაინერები არ იყენებენ და ამისი ძალიან კარგი საშუალებები არის. და ამიტომ მე ესეთი რჩევის სახით მინდა გამოწვევა გაუგზავნო ქართველ დიზაინერებს, რომლებიც არაჩვეულებრივად აზროვნებენ, არაჩვეულებრივად ქმნიან საინტერესო პროექტებს, მაგრამ არიციან კიდევ რა შესაძლებლობებია და აი ზუსტად აი ამისთვის მინდა რომ ურჩიო, რომ დაეკონტაქტონ კერამიკის მწოდნე ადამიანებს და გაიზიარონ ის ტექნოლოგიები, რომ რაღაცა შეიქმნას ახალი და საინტერესო.